დილა მშვიდობის მეგობრებო. ბაკურიანში ვარ ეხლა. ბაკურიანი, ხედავთ? მოკლედ დღეს ძლივს წამოვიდა თოვლი და უნდა ვისრიალოთ. თქვენც წამოგიყვანთ, თქვენ მაინც ნახოთ როგორ ვილეწები. 4 დღეა უკვე აქ ვისვენებთ. ოღონდ გუშინ არ ვსრიალებდით, რაღაც ძალიან ცუდი თბილი ამინდები იყო და დაკეტილი იყო ყველაფერი, სასრიალოები. ხო და გუშინ წავედით გოგირდის აბანოებში, მაგრამ არაფერი გადამიღია, მარტო დღეს მომივიდა აზრად, რომ ვლოგი გადავიღო. იქ ჩემი ძმებია და სემი. მოკლედ საჭმელი უნდა დავამზადოთ ეხლა. Brother, აქ კვერცხის ზაპასი გვაქვს ცხოვრების ბოლომდე. აი, ამდენი გვაქვს და უფრო მეტი გვქონდა, ნახევარი დავხარჯეთ უკვე. ეს არის ჩემი საჭმელი, კვერცხი და კარტოფილი. ეხლა სწრაფად უნდა ვჭამოთ და წავიდეთ სასრიალოდ. რა სულ ძალიან გვიან მივდივართ ხოლმე. და მერე ვეღარ ვასწრებთ კატაურას. კარტოფილს უკვე რამდენი დღეა ვჭამთ? 4? 15 კილო კარტოფილი ვიყიდეთ და რამდენი კვერცხი იყო? 140 თუ 160. და 160 კვერცხი. და 4 დღეა მაგას ვჭამთ. 160 ყველანი ხო გამო. ძმას მიწნიან, ვემზადებით. ისეც ვაგვიანებთ უკვე. ყოველ დღე ვაგვიანებთ ისე ხო. ძალიან გვიან გავდივართ ხოლმე. და იკეტება მერე 5-ზე ხო. დღეც ვიცვებთ, გვეჩქარება ძალიან. ის მომეცი რა შენი და მე კიდე ამას მოვცემ. რატო? მე თან მაკიაჟი წავისვი და მეცოდება სულ იმაში არის. იმ ტონალურში იქნება. აა მე ის მაჩუქა სემმა იდეაში და. აუ რა რა. გაჩუქა მე მაჩუქა. და სად დავდე არ მახსოვს. შენ კიდე ეს ჩაიცვი. მე წინა წავ, მე დავწვი. ქვა. ამათმა ჩააბარეს ჩემი ფეხსაცმელი სათხილამურო შემთხვევით და თავიდან უნდა ავიღოთ ეხლა. ესეთი რაღაც გავიკეთე. აქ აუპრიჩო, მაინც არ ჩანს. რო არ გავიყინო, რადგან დღეს ძალიან ცივა. ესეთი მაკიაჟი გავიკეთე ცოტა. ლამაზი ვარ. შენ დაბარე? ხო, აბა შოკოლადის ისა. აა იტყუება ანუ მართლა ხო ჩავიჩვი. რაღაცა. შენ დაღვარე დათო მართლა? ეს კურტკა ჩაიცვი. მეთქი აქ თუ იტესდიება. რაღაც ყავისფერი ესხა და მეთქი საიდანაა. გადაიღე? ეგ უნდა გადაიღო ხო? არ გადამიღია. აუ ტყუილად მე მაგას ხალხი იგადავებს. ხო, მაგრამ რა შითინგი უნდა გადავიღო, კაც 8 ხია. შუა სასტუმროში. აქ ბიჭები დავტოვეთ და მივდივართ ფეხსაცმელი რო ავიღოთ ჩემი. ესეთ შლემი მაქვს. ეს რანაირი გზებია ერთ მითხარით. აქ ნორმალურ გზას არ აკეთებენ? ცოტა ჭემა მოტკივა ძალიან. ძალიან ცუდი გზებია. აი დღევანდელი სნექი რომ მოგშივდება უნდა ვჭამოთ მერე. აუ არ ვიცი ამ თოვლში და სისველეში როგორ გადავიღებ. თან რო ვიჩეხები და რამე. ანუ მე მინდა რაღაც დავიჭერ და გადაგიღებ, არ ვიცი. რა ჯანდაბა დაგვემართლა მოკლედ ეხლა გავიგეთ რომ ჩემს თხილამურს მოწყდა რაღაც აი ეს ნაწილი რა, ფეხის დასარტყამი და მთელი ბაკურიანი მოვიარეთ, ვეძებთ და არავის არ აქვს რა აი ეს ნაწილი. და ძლივს ვიპოვეთ ერთი ადგილი, სადაც ყიდიან რა ესეთ რაღაცეებს. ხო და ჩემ თხილამურები ეხლა სხვაგან დავტოვეთ, ეხლა ვბრუნდებით მანდ და მოვალთ ისე უკან და მოკლედ ისე გაგვეწელა ეს დრო, რომ რა ვიცი ეხლა რომელი საათია. პირველის 20 წუთია. აუ ეს ამირეკავს კაცო. არ გვაქვს ეხლა მაგაზე დრო. მე ვერ ვისრიალეთ დღეს. გამოდის ვითომ ადრე გვინდოდა გასვლა, ხო? ხო. არ გამოგვივიდა. კაროჩე, ანა მანდ დავტოვეთ მანქანით. მე კიდე მივდივარ ამ დებილობად თხილამურებზე, რისთვის დავტოვეთ ვაფშე. თან ეს ნაწილი იმენა არავის არ ქონდა. კაროჩე, იმენა ჩელენჯი არის რა, აი მართლა გეუბნებით ვლოგის გადაღებას რო ვიწყებ, ისეთი რაღაცეები ხდება მერე რომ რავი. ავდივარ ზემოთ. აა, თოვლია. ხო შევიყარი. აუ, სულ თავიდან რო ავდიოდი ამაზე ისე მეშინოდა რომ რავი. სიმაღლის ხო მეშინია ზოგადად და ძალიან სიმაღლეზე ვარ. კაი ხანია ვკატავთ უკვე. არაფერს არ ვიღებ, რადგან ვილეწევი ძალიან. თან ცივა, ხელები გაყინული მაქვს. ეს სამჯერ არ ვილეწე უკვე, მაგრამ კამერის ამაღებას არ ვრისკავ. მივდივართ ნელ-ნელა ესე. აი ესე ავედით და მერე იქიდან ესე ჩამოვედით აქ. ხელები პროსტა იმდენად გაყინული მაქვს, პირსაც ვეღარ ვამოძრავებ. კაი ხანია ვკატავ, ძალიან მაგარია. მელოდება ეხლა და ქალი. ველოდება, წავედი აბა. მაგრად ავილეწე რა, ძალიან ბევრჯერ და ყველაფერი მტკივა. ისინი კიდევ ერთხელ ავიდნენ. ადიან უფრო სწორად, მე კიდე აქ დაველოდები. თორე დამტკივა ყველაფერი, ვეღარ ვმაზრობ, მე მიშველებ. და ძალიან ცივა გავიყინე და დაველოდები აქ. აუ, იქ გზაში რო ავილეწე, ერთი ბიჭი გაჩერდა რა. ძალიან საყვარლობა იყო, რადგან ძალიან ბევრი რამეში დაგვეხმარა. ჯერ ხო ეს ამომივარდა ფეხი დაგვეხმარა, რა ვიცი, ჩასმაში და რაღაც და ძალიან ზარდილობიანი და საყვარელი იყო. მადლობა მაგას. უკვე მივედით სახლში, ჩემი ალეწილი ფეხები გინდათ ნახოთ ამ 4 დღის მანძილზე. აი ესეთი ლამაზი ფეხები მაქვს ამჟამად. ზემოდანაც მაქვს ბევრჯერ აი აქ დავვარდი დღეს. მაგრამ მაგარი იყო, იცით? აუ, მაგრამ ეხლა ისე ვარ დაღლილი, არც ჭამის თავი არ მაქვს, არაფერი, ძალიან დავიღალე. მეზარება ყველაფრის გაკეთება. თან დასალაგებელი გვაქვს გასარეცხი ჭურჭელი და რამე და მეზარება ძალიან. Day 2. დღევანდელი აუთფიტი ესეთი მაქვს. ესეთი შარვალი. პრიჩოსკა იგივე დავტოვე, არც გამიხსნია გუშინდელი დღიდან. აუ, მაგარი არის რომ წეს. მოკლედ ის ნაწილი რო გაგვიტყდა, მთელი ბაკურიანი მოვიარეთ, მაგრამ იმ ნაწილს ვერ პოულობთ რა, არავის არა აქვს ზუსტად ეგეთი. ხო და მთელი ორი დღით მაგით ვართ დაკავებულები. გუშინ რო ვერ ვიპოვეთ სხვა თხილამური ვიქირავეთ ერთი დღით. ხო და ეხლა ისევ იმ ნაწილს ვეძებთ და აუ, რავი რა, საკატაოდ ვერ მივდივართ მაგის გამო ჯერ. ეს მუშაობს აქ. ნახეთ მეგობრებო, საიდან ჩამოვედი წეღან. აი ამ მთიდან. ღმერთო ჩემო. ხუთჯერ ავილეწე გეფიცებით რო ჩამოვდიოდით. მაგრამ სხვა გზა არ იყო. ეხლა სხვებს ველოდები, ჩემს ძმას და მაგის შეყვარებულს სად არიან კი ვერ ვხვდები. სადღაც ზემოთ იყვნენ. ნახეთ, ლამის 90 გრადუსი არის. აი თუმცა რას აკეთებდნენ? ო, ეს არ უნდა იყოს. ნელა, ნელა. ანამ მაგრად აილეწა. იქიდან როგორ გადადა ჩამასვლა? აი იქიდან ჩამოვედით და დაბლა მივდივართ. აუ, ოღონდ ცოტა დაშორებით რა, ანუ ჩემთან გვერდზე არ იაროთ. მაინც მე წავალ რა. Oh fuck, ავიჩეხე. დაინახეთ ხო? აი ესე ხდებოდა აჩეხვები. პირველად გადავიღე კამერით. და თოვლში ვარ მთლიანად და არ მინდა რომ კამერა გამიფუჭდეს. აქ ძალიან დაღმართებია რა, ხო ხედავთ? ძალიან მერცულება თან სრიალი. მეოთხე დღეა ვკატავთ, მეხუთე უკვე. თან ლაპარაკი, თან გადაღება. ტრანსში ვარ. აი ეს ერთი აჩეხვა არ ჩამეთვალა კარგით. თითქოს და კარგად ჩამოვედი. ისეთი ლამაზი ადგილებია, ვინც სრიალებთ, დაწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს. ბევრნი ხართ თუ არა. იქ შავი არის თუ ხედავთ. შავი მთა რა, ძალიან ექსტრემალური. ძალიან მაღალი არის რა. იქიდან არ ჩამოვდივარ. ხო იცით, არ მინდა მოვკვდე. ისიც ვადიან უკან. Yeah boy. ეს ხდება. რა, მეხუთე დღეა ვკატავ და თითქოს სწრაფი ვარ, რა, ხო ხვდებით ხო. აჰა. ძალიან კაი გზები აქვს. My stomach is getting better. ღადაობ. კაროჩე მე ძალიან ავიჩეხე. ყველაფერი მტკივა, ხელებს ვერ ვამოძრავებ. ჰოსპიტალი მჭირდება, მაგას ვეუბნები ხალხს. მოიხოდები რა და კიდევ ისრიალობ ხვალ და ეგ და მერე 112-ში დავიყავ. მერე 112-ში. მაწონი გვაქვს, გაინტერესებს ჩვენ გერმანელ მეგობარს. არ მახსოვს. შეიძლება ერთი გვაქვს, მაგრამ შეგვიძლია ვიყიდოთ. ჩვენი გერმანელი მეგობარი ატარებს მანქანას. მაწონი დაევასა. მაწონი დაევასა. ხო და ეხლა მივდივართ სახლში ნელ-ნელა ამ აფეთქებული გზით. ესე ვქანალობთ ესე მთელი დღე. კაროჩე არ ვიცი, მივალთ სახლში, სასტუმროში რამე საჭმელს გავიკეთებთ და პროსტო დავწვები. იმედია ხოლამდე გამივლის. ძიმა რამე დაიზიანე? არა, ძალიან კარგად ვისრიალე. ვისრიალე. ეს ქართველები გავიცანი, ზევით ამიყვანეს. იქ ერთხელ ავიჩეხე, მაგრამ ერთხელ ავიჩეხე, მაგრამ კაი იყო ხო? ანუ იჩეხები, მაგრამ მთლიანობაში რო სრიალებ, მაგარია რა, კაი გრძნობაა. მაგრამ აი ბოლო დაცემამ ძალიან რო ჩავილეწე, მთელი ექიპი დამაკლო. ცუდი იყო. მე უნდა ჩანს, ხო იცი, კადრი რო არ და იჭმი ჭა ჭა ჭა. მოვედი, ვიბანავე უკვე, ხელები დამტკივა, მაგრამ საჭმელი მაინც უნდა გავაკეთო. გასარეცხია კიდე ბევრი ჭურჭელი და მეზარება. ეხლა რას ვამზადებ ზოგადად? დაგვჭირდება კვერცხი, პომიდორები და ამდენი გვაქვს ყველი. Have you turned on those? ერთი ხუთი კვერცხი დაგვჭირდება. Yeah. დაფარო გავავსოთ. ყველასთვის ვამზადებთ, ასე რომ ბევრი უნდა გავაკეთოთ. თუ გაინტერესებთ რატომ აუ არ ჩანს? აუ არ ჩანს ხო? კაი გაიგეთ. წყალი Open the water. რომელი წყალი? არ მოდის. It's not. Nothing coming? Okay. გადაკეტა სადღაც წყალი. ცხელი წყალი არ გვაქვს და არ ვიცი იქ დავქნათ. კარჩი ვჭრი ჯერ პომიდორს, მერე ცოტათი უნდა შევწვა კარაქზიან ზეთზე. კარაქიან ზეთზე რა? კარაქზიან ზეთზე მეთქი. ვერ არიან ეს თავს მატულზე რა. აუ, იმდენად დაღლილები ვართ, რომ კიდე, ანუ იჩეხები, მთელი დღე კატაობ, გეხარჯება ენერგია, გულიც გეხარჯება და მერე მოდიხარ და კიდე პახაობ და ამზადებ და რაღაცებს ცხოვრობ რა, რა რთულია ცხოვრება. კაი, ეს ჯერ ჩავთოთ. მეორე გაჩერები გადავიღე. ვამატებ ბევრ ყველს და ძალიან გემრიელი გამოდის. მე ხელებს ვერ ვამოძრავებ, ბიჭო, მტკივა აჩექვების გამო. ანუ ეს ზემოთ ვერ ვიღებ რა ვერაფერს. აუ ეს კამერაც რომ მიჯდება, არ ვიცი რა გავაკეთო. მიჯდება და ელემენტი არ მაქვს წამოღებული. აი, genius, I know. Day 3. ცოტა მაკიაჟი უნდა გავიკეთო. დღეს სურათები და რაღაცები უნდა გადავიღოთ, ვიდეოები. კამერა დავტენე, ასე რომ. ახლა რომელი საათია? 9 არის? აი ძიმა. არავინ არ პასუხობს. ყველა გათიშულია ამდენი. 8-ზე ავდექით თუ რაღაც და წარბის გელს წავისმევ ახლა. ეხლა რო აღებ ბიჭო, ხელები აღარ მიმუშავებს. რა არის? Instagram-ზე ყოველს კარგი კამერამენი იყოს. ყოველს კარგი კამერა უნდა გქონდეს? კამერამენი ყავს. კამერამენი, ახა. ბიჭო, ინსტაგრამში კები არიან, აბა რა იქნება, მეც მინდა ასეთი ვიდეოები. წავისმევ ერთ კიდე ტუშს. შანს ტუში. ჩემი პირველი ძვირიანი და ხარისხიანი ტუშია და ძალიან მომწონს. ყავისფერია თან. ძალიან კარგად ჯდება. მერე ის წამწამების ლამინირებას რო გავიკეთებ, უფრო ისეთი ფაშფაშა და გახსნილი მზერა მიქნება. Fuck. ეს რა არის შავი ზემოთ. კაი ტუში ვიყიდე, მაგრამ წასმა ვერ ვისწავლე. როგორ მოგწონთ ჩემი თმა? მაკიაჟი ესეთი ძალიან ლაითი გამოვიდა. და თქვენ რამდენ ხანში აკლიდეთ? აი მე და სემი გავუქნათ. ხო, ტაქსი. ჩვენი გერმანელი მეგობარი უკვე მიდის საკატავად. დიმა შენ წაიყვან? ბიჭო, ტაქსით წავალ საუბარობ. ტაქსით. ჩვენ უნდა ვჭამოთ ჯერ. ჩემი ძმა ჯერ არ ამდგარა. არ მოდიხართ? როდის უნდა ვჭამოთ? კიდიათ რა. კაროჩე მე დავიწყე ჭამა. ესეთი გვაქვს დღეს საჭმელი. თქვენც მოგწონთ ხო? ხო, კაი საჭმელია. მარტო ჭამ. დიმა და სემი წავიდნენ საკატავოდ. ველოდები ჩემ ძმას დათოს და ანას. იოგას თუ რაღაცას აკეთებენ მოკლედ. ესთეტიკა time. მხარზე წავისვი რაღაც კრემი, აუ იქ ჩანს არ ჩანს. კაროჩე ეს ადგილი ამოწებული მაქვს რატომღაც. აი ეს. და ძალიან მტკივა. ანუ მეორე მხარეს არ მაქვს რა, ესე ამოწეული ხედავთ? განსხვავებას. თარხეული მაქვს რა. თხილამურებზე კატაობა ისეთი რაღაცაა, რომ გინდა თუ არა ილეწები რა მაინც. ზოგან ძალიან რთული გზებია, ძალიან ისე ჩასავარდნებია, ესე რომ მიდიხარ. 4.90-ით. ბევრი ნახშირწყალი უნდა შევჭამო, რომ ენერგია მქონდეს, რადგან რომ მივდივართ 3-4 საათი უეჭველი ვკატაობთ. კაი გადასვლა იქნება ეხლა. როგორ მოგწონთ გადასვლა? მთის მწვერვალზე ვარ. სულ ზემოთ. მარტო ვსრიალებ, რადგან დანარჩენები არ ვიცი სად არიან, სადღაც დაბლა კატაობენ, არ ვიცი. მოკლედ აქ დაველოდები ალბათ და მერე ჩავალთ. Okay, so I'm gonna behind. Both you guys jump. და იმახსოვრეთ კარგად მეგობრებო, ეს ჩასასვლელი, ეს დიდი დაღმართი. და იმახსოვრეთ. აია. Perfecto. Maestro. აქ დავიცადოთ. აქ დავიცადოთ რა, ნათი არ ჩანს. დავიცადოთ ხო? მას სხვანაირად არ შეეძლო მოჯდა. მოჯდა. ნათიას დავალოდოთ. აი მოდის ხედავ. ნათია მოჯდა. აქედან დავაფიქსირე ნათიას მოჯდომა. გამოვიდა. ეხლა აქედან შემოვა და დავიძრათ. მაინც ავიძრათ, მაგრამ რა გინდა გადავიღე. Let's go. მერე როგორც იქნა ჩვენი ოპერატორიც აილეწა. აქ ძალიან გრაციოზული სრიალით ჩამოვდიოდი. ჰა, დაიჯერეთ. აჩეხვა მეც გადავიღებ ჩემ აჩეხვებს. მე იჩეხები მარტო. არა, დიმასაც ვიღებდი. მეც ავიჩეხე, ხომ ნახე? აი რა, საღოლ. მოდი გაყევი, გაყევი, გაყევი. ეს კაი სრიალია საკმაოდ. ნათიას და დიმას კარგად მიდიან. ანა უკვე კნიდან იღებს. ხო, დიმას? ხეს ლხობ. კარგად ჩამოდიოდი, ხო ეს? ხო, შენც კი. წავედით ეხლა? რა არის? დაღმართი. ანუ ის დაღმართი რო გადაიჩეხე. აბა თუ გადიშერდები? კაია, წავედით. აუ რა კაი კადრებია. ჰა? რატო? არ ჩეხები თქვენთან ერთად რო ვარ. მე შენს უკან ვარ, ანუ არ მიშლი. არ გიშლი უფრო სწორედ. ანუ ნახე, მე არ დაგეჯახები, შანსი არაა და. ჩათვალე მე არ ვარსებობ, მე რო ვარ. და კაი კადრებზე ვთქვი, ვიღაც შენს უკან აიჩეხა, შენ ვისაც გაასწარი. ვა, ძალიან მაგარია. ძალიან კაია. საღოლ, საღოლ. ესენი ნახეთ, ყველა ვარჯიშობს, რაღაცებს აკეთებს. ის უკან დიმა რა შვება, რაღაც ბოთლებს წევს, ისიც ვარჯიშობს, ანა იწელება, დათოც იწელება. მე კიდე ხრამში ვარ. რაღაც დამიმართა და წეღან ვარწყიე ბევრი. მანამდე ორი დღის წინ დიმამ არწყია. არ ვიცი რა ხდება, მაგრამ რაღაც ცუდი ვჭამეთ ეტყობა. ცივი ტილო მაქვს დადებული, რადგან თქვეს, რომ შეიძლება მზის გამო იყო, ანუ შეიძლება მზის დარტყმა მივიღე ან რაღაც ეგეთი, მაგრამ არ მგონია, მაგრამ მაინც მიდევს რა. ხლამში ვარ, შეიძლება ხვალ მაგის გამო არ ვიკატავებ. ასე რომ ვნახოთ. ვნახოთ ხვალ რა იქნება. არა ტეხავს მე ესე პროსტა ვზივარ, სხვები კიდე ვარჯიშობენ. ვიწალები პროსტა რა. ნუ გაწელვაც კაია. Day 4. დილამშვიდობის მეგობრებო, გუშინ რო ვარწყიე საღამოს, დღეს უკვე უკეთესად ვგრძნობ თავს და ვფიქრობ, წავიდე თუ არა საკატაოცა ერთად, რადგან ნუ კარგად არ ვგრძნობ თავს რა და არ ვიცი, კაი აზრია თუ არა, ჭამო საჭმელი. არ მინდა კიდევ არწყიო რა, ხვდებით. რის გამო იყო ვერ გავიგე და ორ დღეში უკვე თბილისში ჩავდივარ და თან მინდა კატაობა, რადგან მარტო მეექვსე დღეს დავამუღამე კატაობა თხილამურებზე და ნაკლებად ვარდები რა უკვე. What are we cooking today? Eggs with eggs and eggs. With eggs and cheese. Perfect Georgian meal. მოკლედ ყველანი წავიდნენ სასრიალოდ, მე კიდე სახლში დავრჩი და აქ რაღაც სახლის საქმეებს ვაკეთებ, იქ ლობიოს ვხარშავ. ისინი რომ ამოვლენ უკვე საჭმელიც იქნება, მაღაზიაშიც გავედი უკვე. და რავი, პროსტა სახლში ვზივარ. ჩილზე ვისვენებ, ცოტა ვჭამე საჭმელი. ბევრი ჭამა მეშინია, რადგან მეშინია რომ ისევ ცუდად გავხდები, აღარ მინდა. ამას შეხედეთ. ეს სინამდვილეში კარტოფილის პიურეა, პროსტა გადავალაგე და შითინგს გავს შორიდან. აუ, მეც მინდოდა სასრიალოდ წასვლა, მაგრამ ვხვდები რომ თუ არ დავისვენებ, ხვალ დამერხევა. ვფიქრობ ხვალ ბოლო დღე მაქვს აქ დასვენების ბაკურიანში. ვიკატავებ ხვალ ბოლო დღეს და ზეგ უკვე მივდივარ თბილისში ჩემს ძმასთან ერთად, ხოლო დანარჩენები რჩებიან კიდევ. უკვე 8 დღე აქ ვარ და უკვე იცით რატომაც არ ვდებდი ვიდეოებს ამდენი ხანი. The next day. დღეს ბოლო დღეა რაც ბაკურიანში უნდა ვისრიალოთ და ცოტა დღეს წამოვიდა თოვლი. ძალიან სიცივე იქნება. იმედი არ გავიყინები, რადგან წინაზე ესეთი თოვლი რო იყო, თან ბურუსი არის და არაფერი არ ჩანდა ამ სათვალეებში და სათვალეების გარეშეც არაფერი არ ჩანდა, რადგან თოვლი პროსტა სახეში მიფრინავდა და ვიჩეხებოდი ბევრჯერ. ეს მხარი თითქმის გამიარა, აქ რომ მქონდა რაღაც ამოწეული, რაღაც მასს ვისმევდი. ამას ვოლტარენი თუ რაღაც და გამიარა იცით. კარჩე, ახლა ვემზადებით, ველოდებით სანამ ხალხი გაიხვიძებს, იმათ ჯერ სძინავთ. ვემზადებით, მოკლედ. ამაზე ავდივარ ეხლა. ოუ, ისეთი ბურუსი არის, რომ არაფერი არ ჩანს. შეხედეთ სად ავდივარ. არაფერი არ ჩანს. მგონი დარხეული მაქვს. თან მარტო ავდივარ, დანარჩენები არ ვიცი სად არიან, სადღაც კატაობენ და არ ვიცი რა კონტაქტი არ მაქვს მაგათთან. ვაიმე, იქ როგორ დავისრიალო, რას დავინახავ, არ ვიცი. აი ნახეთ, სულ ზემოთ ავედი. არაფერი არ ჩანს არსად. გუშინ აქ მთები მაინც ჩანდა და ეხლა არაფერი არ ჩანს. უნდა ჩავიდე აი აქ. რამეს ხედავთ? მე ვერა. კაროჩე, რასა და არაფერი არ ჩანს. ნახეთ. მივდივარ წინ. აი აქ. აი აქ. არაფერი არ ჩანს. კამერა მოვიღე, რომ გადავიღო. იქნებ რო ვილეწევი. თუ რამეა დაგანახებთ, რომ როგორ ვილეწევი. მეშინია ცოტა არ იყოს. თან ხალხიც არ ჩანს, ანუ მოდის, არ მოდის, ვინ სად არის. მეშინია ხალხო. არაფერი არ ჩანს. იქ არის სადღაც გადასავარდნი და გექცევით არ ჩანს რა. წავედით აბა ჰე. აბა ჰო. აი ამ ადგილას მივდივარ ეხლა. არა ნახეთ რა, რა პროფი გავხდი. თან ვიღებ კამერას, თან ვკატაობ, თან ვლაპარაკობ. ახ, ჩემი არაფერი არ ჩანს. ჩავედი. ჰა, მარტივი იყო. ბარემ ბოლომდე ჩავალ და მერე ამოვალ, ვინ ჩემ ძმებსაც ვნახავ. მაგრამ არ ჩანს, ნახეთ. არაფერი არ ჩანს და რა ვქნა? კაი, წავედი რა. ხალხნო, I'm okay. კარგად ჩავდივარ. ეხლა ჩავრთავ კამერას. რა ლამაზი ადგილებია, შეხედეთ. აუ, ვაუ. არაფერი არ ჩანს, მაგრამ ანუ მაინც გზას ვხედავ რა და ნელ-ნელა ჩავდივარ ესე. სულ მეშინია რომ ვიღაცა დამეტაკება. და უკან ვიხედავდი იმენა. Hey boy! და მივდივარ. ასე არ ქნათ. განსაკუთრებით მეშვიდე დღეს, კატაობის მეშვიდე დღეს. აა, რა ლამაზი ადგილებია, პროსტო თოვლი რო წამოვიდა დღეს და გუშინ. ვაი, კამერაში რომ მიხედები, ვაი, რა ლამაზია ყველაფერი. კაროჩე, ჩვენ დავრჩით ღამის სერიალზეც, ოღონდ ავედით ამ მთას რა ქვია? დიდველი. დიდველზე ავდივართ, ესეთი კაბინკით, დაკეტილით. მე და დიმა ვართ აქ. სალამ მეგობრებო. დანარჩენები ზემოთ კატაობენ უკვე, მაგრამ აქაც ბურუსია და ანუ არაფერი არ ჩანს რა, ძალიან ჩანს. ძალიან ცუდად ჩანს. ხალხი უნდა იცილო რა, უცებ ჩნდებიან. ხო, ხალხი უნდა იცილო რაღაც უცხვირი ისეთი წითელი მაქვს, წეღან ჩაი დავლიეთ კაფეში, ცოტათი გავთბით. და ეხლა ვდივართ ისევ ზემოთ. ანუ დღეს პროსტო ბოლო დღე გვაქვს აქ მე და დიმას და გვინდა მაქსიმალურად გამოვიყენოთ სერიალი. აუ, ეს რა ლამაზი კადრები არის. ამ მომენტზე ვლოგს დავასრულებ. შემდეგ დღეს მე, დიმა და სემი უბრალოდ წავედით თბილისში, ასე რომ არაფერი საინტერესო არ ხდებოდა. მადლობა რომ ამ ვიდეოს ბოლომდე დარჩით. ჩვენ შეხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.